ჩვენი აქცია ზუსტად იმას ემსახურება, რომ არა მხოლოდ სოლიდარობა გამოუცხადოთ საქართველოს მოქალაქე მუსლიმებს, არამედ პრობლემების პრევენციას გავაკეთოთ. რელიგიური საკითხები, ეს არის ძალიან დელიკატური საკითხები და ჩვენ ვერც გავაცნობიერად ისე დავდგეთ რაღაც სერიოზული პრობლემის წინაშე. მათ კონსტიტუციური უფლებები ერგო. ეს არის სერიოზული საკითხი და სახელმწიფო ამას სერიოზულად უნდა შეხედოს და სათანადო რეაგირება უნდა მოახდინოს. სახელმწიფო იცის, მაგრამ ასე ვთქვათ, სერიოზულად არ განიხილავს ამ საკითხს, ან გარედან მოხვეულად, ასე ვთქვათ, მიაჩნია ეს საკითხი სხვის მიერ პროვოცირებულად. მე ვფიქრობ, რომ ეს არის არასერიოზული მიდგომა სახელმწიფოს მხრიდან. მე ვაპროტესტებ იმ ძალადობას, რომელიც ხორციელდება საქართველოში მუსლიმების მიმართ. შემოვერთი ამ აქციას, თან ჩემ მოგზაურობის წვლილი შევიტანო, მათ მხარდასაჭერად. პირველში ყურადღებას მიიპყრობს, რომ არსებობს ეს პრობლემა. თან საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა ამ შესახებ წესრიგად არის. როგორც მე. და ალბათ დაანახეს ადამიანს, რომ ეს პრობლემა რეალურად არსებობს. ადამიანის უფლება და მისი წმენის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, არათუ რამდენად მნიშვნელოვანია, არამედ ყველაზე მნიშვნელოვანია ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. ამიტომ თუ კი ეს არ დავიცავით, თითოეულია და ერთი ადამიანის რო იყოს რომ ეს უფლება ცერბავა, ნებისმიერი ამ ერთი ადამიანის უფლება უნდა დავეცვათ. მით უმეტეს, როდესაც უკვე საუბარი არის რაღაც ტენდენციაზე, რომელიც გაჩნდა, ეს უკვე მესამე შემთხვევაა, როდესაც მუსლიმებს არაძლევენ ლოცვის საშუალებას, ერთის მხრივ სოლიდარობას უცხადებთ ჩვენს მეგობარ მუსლიმებს, რომელთაც დღეს პარასკევს უბრალოდ პირველ საათზე აქვთ ტრადიციული მათი ლოცვის დრო არის. და აგრეთვე რასაკვირველია პირველ რიგში სახელმწიფოს შევახსენებთ, რომ დაიცვან შეესრულონ საკუთარი ვალდებულება და დაიცვან ადამიანის უფლებები და მათი გამოხატვის თავისუფლება. ჩემს საკუთრებაა რომ აქ მდგომი ადამიანები რაიმე უფლების მოპოვებას კი არეთ. ისინი მთხოვენ არსებული უფლების რეალიზებას და ამ რეალიზების უზრუნველყოფას. ნუ სავალი არის ფაქტი ყოველი მოვლენის გასაგება. ფაქტი არის ის, რომ ადამიანებს არაცადეს ლოცვა. ეხლა ამას რა მიზეზები აქვს, უფრო ღრმად ან არა აქვს? ეს შეიძლება იყოს ცალკე კვლევის და ცალკე დასადგენი ამბავი. მაგრამ ის, რომ ადამიანებს უნდათ ლოცვა არავის ჯინაზე კი არა, თავისთვის უნდათ ეს, ხო? ეკუთვნიან კავკაუს არწმუნებას და უნდათ რომ როგორც ეს მით ისე ელაპარაკათ ამერთან. ამის დაშლა არ შეიძლება. არ შეიძლება კონსტიტუცია, მორალურად კი არა. არ შეიძლება კონსტიტუცია. როცა ვიმეორებ პირველ კონსტიტუცია, სახელმწიფო უნდა იდგეს იქ და იცავდეს მას. იმიტომ მოქალაქეს ამის დაცვა მხოლოდ არ უნდა მიანდოს. ეს არის და ეს. სახელმწიფოს როლი შეიძლება ითქვას, რომ უკანასკნელი სამი კვირის მანძილზე მევაკვირდებოდი, აქედან ურთარასხევს იყო აბსოლუტურად ნეგატიური, არამხოლოდ სახელმწიფო ეფექტური არ იყო, რომ დაიცვა მუსლიმების უფლება, უმეტიც იგივე საკრებულოს თავმჯდომარე გამგებელის მოწმობული ამისიდან ძალიან ცალსახად უმრავლესობისადმი ისე ვთქვათ პოზიტიურად განწყობა პოზიციას, ანუ ვერბალურად ისინი გამოხატავდნენ ხარდაჭერას და არაკეთებდნენ არაფერს იმისთვის, რომ ეს უფლება მუსლიმების ჩარო, ეს პრობლემა დღეს დაიბადა თუ მანამდეც იყო და ერთგვარად ხარხდებოდა მისი თქვათ ლოკალიზება. იმ ფაქტმა რომ მუსლიმებმა გადაწყვიტეს დაეწყოთ ერთობლივება სალოცავში, ადრე ისინი ერთ-ერთ სახლში ლოცხობდნენ, ბუნებრივია გამოავლინა და გამოაშკარა ეს განწყობები, რომელიც ახამდე არსებობდა. აუ და ხერა ამბობს Efendim.